მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ სოსო და ვიმყოფებით მაღაზია ელექტრონიკაში. მინდა წარმოგიდგინოთ არისტონის მაცივარი, რომლის მოდელიც ქვემოთ გამოშვება აღწერაში. Hotpoint Ariston HF4181X. Შეგვიძლია დავიწყოთ ძირითადი მონაცემებით. მაცივარი არის მშრალი ტიპის, ქვედა საყინულით. მისი საერთო მოცულობა 298 ლიტრი, მაცივრის კამერის მოცულობა 223 ლიტრი. რაც შეეხება საყინულის 75 ლიტრი, მისი ხმაურის დონეა 43 დეციბალი, მაცივრის კლასია A+. რაც შეეხება მოცულობას, მოცულობა მაგალითად საყინულის და ასევე პლუს კამერის საკმაოდ დიდია ჩემის აზრით, ასევე თვითონ დიზაინი ძალიან ლამაზი მაცივარია და ხმაურის დონეს რაც შეეხება საკმაოდ ჩუმია. ასევე მოდი შევეხოთ თვითონ ენერგომოხმარების კლას A+ ძალიან ეკონომიურია. შეგვიძლია გადავიდეთ მის შესაძლებლობებზე. მაგალითად მაცივარზე შესაძლებელია კარების გადატანა ერთი მხრიდან მეორე მხარეს, სადაც საკმაოდ კომფორტულია. ასევე მაცივარზე შესაძლებელია ტემპერატურის შენარჩუნება, სიცივის შენარჩუნება 13 საათის განმავლობაში, როცა იგი გამორთულია, რაც საკმაოდ კომფორტულია და კარგია. მას ასევე აქვს ყინულის დამამზადებელი კონტეინერი საყინულში, რაც ზაფხულში ბევრად გამოგადგებათ. მას ასევე აქვს სწრაფი გაყინვის ფუნქცია, ასევე მოყვება ხილბოსტნეული შესანახი უჯრა, ასევე ნულოვანი კამერა. რაც შეეხება ნულოვან კამერას, მაგალითად მე ძალიან მომწონს ეს ნულოვანი კამერა, აი მაგალითად როდესაც ყიდულობ ხორცს და ყინავ, შემდეგ აღობთ, ნუ რა თქმა უნდა ეს ძალიან ცუდია, იმიტომ რომ ბაქტერიები უკვე გროვდება ამ ხორცზე, რაც ჯანმრთელობისთვის რა თქმა უნდა ცუდია. ამ შემთხვევაში ნულოვანი ზონა იმაში გეხმარებათ, რომ მაგალითად ახალ ხორცს როდესაც შეინახავთ რაღაც რა თქმა უნდა გარკვეული დროის განმავლობაში, ანუ მისი გაყინო და გალღობა არ დაგჭირდება და ნულოვან კამერას შეინახავთ, შემდეგ გამოიღებთ ამ ახალ ხორცს და უკვე გამოიყენებთ, რაც ჯანმრთელობისთვის რა თქმა უნდა კარგია. მოდი გადავიდეთ ახლა ფიზიკურ მახასიათებლებზე. მაგალითად სიმაღლეა 185 სანტიმეტრი, სიღრმე 64, სიგანე 60. რაც შეეხება წონას 66.5 კილოგრამი, ხოლო გარანტია 3 წელი, რაც საკმაოდ კარგია.